ცოტა ხნის წინ გირჩმა, პარტია გირჩმა გამოაქვეყნა 7 პუნქტი, 7 მოთხოვნა საკუთარ გაზეთში. და ამ მოთხოვნებიდან ერთის მაინც სრულად დაკმაყოფილების შემთხვევაში გირჩი მზად არის თავის სამი წევრით შევიდეს პარლამენტში. მათ შორის პირველი მოთხოვნა ეს არის ყველა შემდგომი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს სრულად პროპორციული სისტემით და ბუნებრივი ბარიერით, ასევე კერძო სკოლები სრულად გათავისუფლდეს სახელმწიფო რეგულირებისგან, რაიონული პოლიციის შერიფები აირჩიოს მოსახლეობამ პირდაპირი წესით, პირველი ინსტანციის მოსამართლეებს პირდაპირი წესით აირჩევს ხალხი და ბრალდებულებს ექნება უფლება თავად აირჩიონ რომელი მოსამართლე გაასამართლებს არჩევ ლიტო დანიშნული. ქვეყანაში დაშვებული იქნას მულტისავალუტო რეჟიმი, რესტიტუცია ოპოზიციასთან შეთანხმებული პუნქტების შესაბამისად და ბოლო, რომელსაც დაწმებული ვარ, ასევე საზოგადოების სხვადასხვაგვარი რეაქცია მოყვება, იმიტომ რომ მსგავსი უკვე ერთხელ ვიხილეთ, ეს არის მარიხუანის სრული ლეგალიზაცია. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, გირჩის მოთხოვნების თანახმად, თუკი ერთ პუნქტს მაინც სრულად დააკმაყოფილებს მართველი გუნდი, გირჩი მზად არის ამ შემთხვევაში შევიდეს პარლამენტში. გირჩის ლიდერი იაგო ხვიჩია შემოგვერთებ ახლა პირდაპირ ეთერში. იაგო, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მოგესალმები, დავით, მადლობა მოწვევით. იაგო, რატომ გადაწყვიტა გირჩის სამეფომ ამ მოთხოვნების ესე ღიად გამოტანა? ხომ შეგეძლოთ ქართული ოსნების წარმომადგენელთან პირად მოლაპარაკებებში გაგეჟღერებინათ ეს? მე მგონი დასამალი არაფერი არ არის და ჩვენ გვინდა რომ ჩვენს გულშემატკივარს და მხარდამჭერს ესმოდეს იმ საკითხების ჩამონათვალი, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია ზოგადად. ერთი საკითხი ამას დააკმაყოფილებს თუ არა რომელიმე ხელისუფლება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მხარდამჭერებისთვის იყოს ცხადი, რა ინტერესები აქ გირჩს და რისთვის გჭირდებოდა ჩვენ სინამდვილეში 2020 წლის არჩევნების შედეგად მიღებული მეათე მოწვევის პარლამენტი. ამ საკითხების დიდ ნაწილი, რაც ჩვენ ჩამოთვალეთ დღეს, ჩვენ გვაქვს შეთანხმებული ოპოზიციასთან მთელი ერთი წელი ამას ვაკეთებდით. და ახლა გვინდა რომ იგივე საკითხები შევთავაზოთ ხელისუფლებასაც და შევამოწმოთ მათი კორექტულობა, ესე რომ ვთქვათ, და რასაც ისინი ამბობდნენ, რომ ჩვენ ვართ სამართლიანი ხალხი, კონსტრუქციული ხალხი და ასე შემდეგ, წარუდგინოთ ისეთი 7 პუნქტიანი საკითხების ჩამონათვალი, საიდანაც მათ შეუძლიათ ერთი ნებისმიერი არჩიონ და დააკმაყოფილონ. ჩვენთვის ეს იქნება პარლამენტში შესული საფუძველი და ერთ-ერთი იმ ბიზნეს მიღწევით დაწყება პარლამენტის საქმიანობის, რომელიც ზოგადად გაგვაჩნდა. თქვენ თქვით, რომ თქვენს კოლეგებთან, ოპოზიციურ პარტიებთან ეს იყო შეთანხმებული, მათ შორის მარიხუანის სრული ლეგალიზაცია არჩევნების საკითხიც, ამ ყველაფერზე თანხმობა ჰქონდათ სხვა კოლეგებისგან ოპოზიციაში? არა, არა, ნახეთ, ეს ორი საკითხი, არჩევნების საკითხი, სადაც იყო ჩვენი საარჩევნო მოთხოვნა გახდა არჩევნების მერე და ის ყველა ოპოზიციასთან იყო შეთანხმებული მოლაპარაკების მაგიდასთან. ეს საკითხი ყველა ოპოზიციის სახელით იდო. ერთადერთი იყო მარიხუანის ლეგალიზაციის საკითხი, რომელიც არც წინას არჩევნოთ არ ყოფილა ოპოზიციასთან შეთანხმებული და არც მერე, მაგრამ ეს იმდენად გირჩის თემაა და მე პირადად მქონდა ბათუმში ასევე წინას არჩევნოთ დაპირება გაცემული, რომ დაეხსნება პირველი კოფიშოპი საქართველოში, როგორც მაჟორიტარობის კანდიდატს, ამიტომ მიგვაჩნია, რომ ჩვენთვის გირჩიდან, გირჩის მხრიდან ძალიან ბუნებრივი იქნებოდა ამ თემის მარიხუანის ლეგალიზაციის შუაგზაში არ მიტოვება და ამ თემის ბოლომდე მიყვანა. შესაბამისად, მე მგონი ამას ისე რაც ელოდებოდა ჩვენგან ჩვენი გულშემატკივარი და ვეცადეთ, რომ იმედები არ გაგვეცურებინა მათთვის. ბუნებრივ ბარიერს რაც შეეხება, დარწმუნებული ხართ, რომ ყველა ოპოზიციონერი კოლეგა უჭერს მხარს ამ ბუნებრივ ბარიერს? ჩვენ საპირისპირო განცხადებები გვესმოდა მათ შორის თქვენი კოლეგებისგან. არა, ყველა რასაკვირველი არავის არ დაუჭერს, უბრალოდ ჩვენის მიგვაჩნია, რომ ეს საკითხი გამოსვლადია იმ შემთხვევაში, თუ ქართული ოცნება დაუჭერს მხარს. და ოპოზიციაში არა ყველა, მაგრამ მოიძებნება ადამიანები, რომლებიც ამას ხარს დაუჭერენ. ეს იცის ქართულმა ოცნებამ ჩვენგან ეს პოზიცია ისედაც. ამიტომ ეს მოთხოვნები ოპოზიციას კი არ მიემართება, არამედ მიემართება ხელისუფლებას. და ოპოზიციას ან ნება აქვს ამასთან დაკავშირებით გამოხატული უკვე, ან დარწმუნებული ვარ მის შემდეგ დაგვეთანხმება თუ დაინახავს, რომ ხელისუფლებისკენ არის ამის მზაობა. ჩვენ ახლა ხელისუფლების პრობლემა გვაქვს ამ საკითხების უდიდესი ნაწილი. საერთოდ არ საჭიროებს ოპოზიციის დახმარებას ხელისუფლებასთან, ხელისუფლების ნებას. ხელისუფლებამ უკვე გიპასუხათ მათმა წარმომადგენლმა მიხეილ სარჯელაძემ, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარემ, რომლის ასევე პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანი იქნება განსაკუთრებით როდესაც მარიხუანის ლეგალიზაციაზე წავა საუბარი, რომ ნაწილის სერიოზულად განხილვა არც კი ღირსო. ესეთი იყო მისი პასუხი. როგორ ფიქრობთ, რომელ ნაწილს მიიჩნევენ ისინი არასერიოზულად?
ამ მინდა მე ახლა ამაში შევიდე. მე ვიცი რომ უცილებლად იქნებიან ადამიანები, რომლებსაც ჩემს მიერ ჩვენს მიერ დაწერილი ჩამონათვალი არ მოეწონებათ, მისი ნაწილიც და არც ბევრი ნაწილი, ან ცოტა ნაწილი. სწორედ ამიტომ ესეთი დისკომფორტი და უხერხულობა რო არ შეექმნათ ქართულ ოცნებას, შვიდი საკითხიდან მათთვის მოსაწონი შეარჩიო. ანუ კი ბატონო, ნაწილი არ განიხილება სერიოზულად, ნაწილი ასეთია. მე არ მგონია რომ ესემი მაგრამ ამ შემთხვევაში ბატონი მიშა მარიხვანის ლეგალიზაციის ნაწილს გულისხმობდეს ასე, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ეს ინიციატივა ქართული ოცნებისაც იყო და თქვენ გახსოვთ პერიპეტიები მარიხვანასთან დაკავშირებით, თვითონ ქართული ოცნებიდან. ამიტომ მე არ მგონია რომ მაგაზე საუბრობდეს ბატონი მიშა, მაგრამ რომცა ასეთად ეჩვენებოდეს ორმე პუნქტი, იქ არის კიდე სხვა დანარჩენი 6 პუნქტი, რომელსაც ასევე შეგვიძლია ყურადღებით გადააბმოთ. როდის აპირებთ შეხვედრას ქართული ოცნების წარმომადგენლებთან? გეკნებათ თუ არა მათთან ამ საკითხებზე პირდაპირ კონსულტაცია? ან იყო თუ არა სიგნალი გარდა განცხადებებისა სატელევიზიო ეთერებში, რომ ისინი უკვე მზად არიან, დაждნენ თქვენთან ერთად და განიხილონ ეს შეთავაზება? თქვენ იცით, რომ ეს ჩვენი დღევანდელი გიჩის გზა, რაც ჩვენ დღეს გამოვაქვეყნეთ, არ არის დაკავშირებული ვინმეს თანხმობასთან, ან ვინმეს მოწონებასთან. ჩვენ უბრალოდ ვთქვით, რომ ჩვენ პარლამენტში ასე შევობთ. თუ ისინი ამას არასერიოზულად ჩათვლიან, ჩვენ ისიც დავწერეთ, ჩვენ როგორ მოვიქცევით ასეთ შემთხვევაში. ესე გაგრძელდება პოლიტიკური ცხოვრება. ფაქტია, რომ ჩვენ ამ გირჩის გზით ვიპოვეთ რაღაცნაირი მესამე გზა ნაცმოძრაობის ქუჩის და ქართული ოცნების პარლამენტის დარბაზებს შორის. და შესაბამისად, დანარჩენი ჩვენს ეფექტურობაზეც და ჩვენს მუშაობაზეც იქნება დამოკიდებული. იქ თავს რამდენად გამოვიჩენთ და რამდენად შევქმნით დისკომფორტს პარლამენტის წევრებს, რომ ყველაფერზე უარი გვითხრა. გონია რომ ეს არ მოიქცევით, რომ ყველაფერზე უარი გვითხან პარლამენტის წევრებმა და ნახოთ რა გამოდგა საბოლოო ჯამში სანამ მოვასწრებთ. ის ვინც პარლამენტის დარბაზშია უკვე გულისხმობ ოპოზიციონერ კოლეგებს მოქალაქეებიდან, ალეკო ელისაშვილმა მაგალითად განაცხადა, რომ გირჩის ტაქტიკა ცოტა უცნაურია, ვიცი რომ ქართული ოცნება და გირჩი ერთმანეთს ალბათ 50-ჯერ შეხვდნენ, თუ უნდა პარლამენტში შესვლა გირჩს წვალობს და რაღაც გზებს ეძებს. უფრო თამამი გადაწყვეტილები უნდა მიიღონო ალეკო ელისაშვილმა მოგიწოდოთ. მე ალეკო ელისაშვილი ჩვენ გვიცნობს მე მგონი და იცის რომ ჩვენ გამბედაობა არ გვაკლია. მე არ გონია სწორი ალეკოს ეს განცხადება, მე რომ ასე მომინდო მოალეკოს კრიტიკა, რამეს მეც მოვიფიქრდი, მაგრამ მაგზას არ ვადგენი, ჩვენ არ ვადგავთ. ჩვენ ახლა ყველას ხარდაჭერა გვჭირდება, ალეკოს ხარდაჭერა გვჭირდება, მათ შორის პარლამენტში იმ საკითხების მისაღწევად და ქართული ოცნებისთვის, ну, როგორ გითხრათ, ზეწოლის მოსახდენად, რაც ჩვენ გვაინტერესებს. ხო და მეგონი ბატონ ალეკოსაც აწყობს იქ, რომ ჩვენ წესიერად შევიდეთ, იმიტომ რომ სხვანაირად არ შევოთ, ხო იცის, ეგ იცის ბატონ ალეკო. ამიტომ მარტო ჯნობას ხო არ მოსაწყენია ქართულ ოცნებასთან. ფიქრობ, რომ ვინაიდან მას ძალიან უნდა რომ ჩვენც იქ შევიდეთ და მარტო არ იყოს, ზოგჯერ აი ესე აქტიურად კომენტირებს ხო. მე ამიტომ ვერ დავეთანხმები ამ პათოსს. მაგრამ ჩვენც იქ გავაგრძელებთ, თორსა პარლამენტში შევხვდებით. შენობაში. მაინც კითხავთ კიდევ ერთხელ. გულწრფელად მიპასუხეთ. გააქვთ იმედი რომ 7-დან რომელიმეზე მიიღებთ სრულ თანხმობას და მხარდაჭერას მართველი გუნდისგან? აი იმედი რო არ გქონდეს, ხო არ დავწერდით? ანუ იმედი არსებობს მინიმალური ყველა პუნქტთან დაკავშირებით. ხომ არ მოგცათ ამის იმედი? მაშინ ესე დაგისვებ კითხოს. ხომ არ მოგცათ ამის იმედი აი ამ შეხვედრებმა, რომელიც ჰქონდათ მანამდე მართულ გუნდთან? არა, ეგ რომ მოეცათ, უკვე იქ იქნებოდით. შუაში ამ მას ხوار დავიწყებდით, გასაგები იქნებოდა, რომ ჩვენ რაღაცა საკითხი იყო. დაზე ჩემ თანხმით და აღსნით, ახლა ხო აღსნით, რომ ეს შვილი საკითხი მნიშვნელოვანია. უბრალოდ საუბარია საჯირო ჩემი აზრით, 50 ჯერ რომ მეგონი ცოტა გადააჭარბა ალეკო. მაგდენარ ბევრი საათი დაგვიყვია ერთად, ამიტომ არ ვარყოფ იმას, რომ საკმარისად ბევრი გდო ჰქონდა სალაპარაკოთ, მაგრამ ახლა 50 ჯერ შეხვდრა მაინც და მეტად. ხო და აქედან გამომდინარე ამ ცოტას არა გვაქვს არანაირი ინფორმაცია ქართული ოცნებამდე და დაკმაყოფილებს თუ არ დაკმაყოფილებს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აწი თქვენთვის, მედიისთვის, ჩვენი გულშემატკივრებისთვის, ხარდაჭერებისთვის გასაგებია რა არის გირჩის გზა და თქვენ გეცოდინებათ პარლამენტში როდის შევდივარ, როდის არ შევდივარ და შესაბამისად ეს თემა რო აი როდის შედიხარ დამაშვებით, იმაშვებით, ან ცოტა გვერდზე გადაიწევს და ამის ნაცვლად მოგვეცემა საშუალება რომ საქმეზე ვილაპარაკოთ. აი ეს იყო მიზანი სანამ შეამზის.
ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გამონახეთ და პასუხობდეთ ჩვენს კითხვებს. იაგო ხუჩია, გირჩის ლიდერი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. გირჩის სამეფოსგან უსტარი მიიღეს, ხომ თავარია გაითვალისწინებენ თუ არა ამ მოთხოვნებს, ან არის თუ არა შვიდი მოთხოვნიდან რომელიმე, რომელზეც შეიძლება დიალოგი გირჩსა და ქართულ ოცნებას შორის შედგეს.